დღეს ვისაუბრებთ ფირალების შესახებ. მახსოვს, მამაჩემი ფირალს კი არ ამბობდა, ამბობდა ფილარს ამბობდა. ისევე როგორც მაგალითად მას ეძახდნენ არა შალვალს, არამედ შავლას, ეს გურულად ვთქვათ. სიტყვა ფირალი არაბულად ფირარ გაქცეულს ნიშნავს. მე-17 საუკუნეში ამ სახელს ოსმალეთის არმიის დეზერტირებს უწოდებდნენ. სავარაუდოდ ეს ტერმინი აჭარიდან შევიდა გურულ დიალექტში. აღმოსავლეთ საქართველოში ამ ტერმინს არ იცნობენ. ხალხის აზროვნებაში ფირალები უფრო შუა საუკუნეების რაინდული რომანების გვირაბს გვამდნენ თავისი მოქმედებითა და ქცევით. მათი მსხვერპლი უმთავრესად მდიდარი ხალხი, მემამულეები და ვაჭრები იყვნენ. ალეკო სანადირაძე პირდაპირ მოუწოდებდა ჩვენი აზრით ეს გურული სახელწოდება საერთოდ უნდა დამკვიდრდეს ლიტერატურაში ეგრეთ წოდებული არსენას ტიპის ყაჩაღის აღსანიშნავად. თავისუფლებისათვის მებრძოლ დევნილთა სახელად, თორემ ყაჩაღი არასწორი ტერმინია, იგი უფრო მძარცველს ნიშნავსო. ესე. ახლა რამდენიმე ისტორიას მოგიყვებით ცნობილი ფირალების შესახებ. ერთხელ ლანჩხუთში პრისტავი ჯაფარიძე დაეცა სისონა დარჩიას, აი ბიჭობაში რო განთქმული იყო. დარჩია თავის მეგობარს ჟღენს ამ ამბავს ასე უყვებოდა: პოლჩი, იატაკში, ჩავძვერი და გევედი, სტრაჟნიკებისაგან ზრუგი, ანუ ზურგი ვქენი, არ გეიგონ მეთქი. სტრაჟები სროლებდნენ ტყვიას სახლზე და ყვიროდნენ: საგაგვექცევა მაიყაზაღი, არსა არ შეუძლია გასვლაო. გუარე სტრაჟებს გვერდში და დუუძახი, არიქა ბიჭებო, სცემეთ და სცემეთ. ვერსა ვერ გაიქცევა მეთქინ. აგეს ამხანაკი აიმედება ეგონენ და მე ამასობაში ქეგავიქეციო. ახლობლის სახლში სადილობისას კი დიდი რაზმი დაეცა თავს. დარჩიამ მოახერხა და ბოსელში გავიდა, ნაბადი გადააცვა ხბოს, ამოუსვა ხანჯალი და გაგიჟებული ხბო გარეთ გავარდა. სიბნელეში სტრაჟას ნაბდიანი ხბო სისონა ეგონა და საცერივით დაცხილა. როცა მისვიდნენ დარჩიას მაგივრად ხბო იშერჩათ ხელში. სისონა ამდოს უკვე სამშვიდობოს იყო გასული. იყო ერთი ცნობილი ფირალი დათა მიქელაიშვილი, სამწუხაროდ მისი ფოტო არ მინახავს და არც მაქვს, არ ვიცი არსებობს საერთოდ. მას სამოქალაქო სასწავლებელი ჰქონდა დამთავრებული და რუსულს კარგად ფლობდა და საერთოდ გაანთრებული კაცის სახელი ჰქონდა. ერთხელ გაიგო, რომ ქობულეთში მოაგარაკე რუს გენერალს დიდი ფული აქვსო. ერთ საღამოს როცა გენერალი ვიღაც ოფიცერთა და სამ ქალბატონთან ერთად პრეფერანს თამაშობდა, მათ ჩაქურაში გამოწყობილი და იარაღში ჩამჯდარი მიქელაიშვილი წამოადგა თავს. ყველა შეშინდა. კაცებმა საფულეები გახსნეს, ქალებმა კიდე დაიწყეს მხედრებიდან ბეჭდების წამოძრობა. მიქელაიშვილმა ისინი დააწყანა. მართალია ის ყაჩაღია, მაგრამ ქალებთან თავს ნებას არ მისცემს, ვინმე გაძარცვოს. ის მაგიდას მიუჯდა და ჩაი მოითხოვა. შემდეგ ყველას მადლობა გადაუხადა, ხელი ჩამოარტო და წასვლა დააპირა. კაცებმა მას მადლობა გადაუხადეს და ჯენტლმენობა მოუწონეს. უმადლოდეთ თქვენ დამებს და არა მე, უპასუხა ფირალმა. გენერალმა ეს ამბავი მოსკოვის გაზეთ ნოვოე ვრემეში აღწერა. გაუკვირდა ძალიან, ყველა ყაჩაღი იძახდნენ და ამ დროს მოვიდა ნაღდი ჯენტლმენი. სიმონა დოლიძე ცნობილი ფირალი და ტერორისტი იყო, ახლა ძმაბიჭებში დაჩაგრული. ალბათ ერთადერთი ფირალი, ვინც ციხეში აეშდა, ალბათ, ზუსტად არ ვიცი. მან მოკლა საკუთარი სოფლის ორი მამასახლისი, ჯერ წეროძე და შემდეგ მის მაგივრად დანიშნული კეკელიძე. როგორც ამბობენ, წეროძის გამო სოფლის მოსახლეობას უზარმაზარი გადასახადი შეაწერეს. კეკელიძემ კი სიმონას ცოლი დაიბარა, ქმრის გაცვლა მოსთხოვა და თან შეურაცხყოფა მიაყენა, სახეში სილა გაარტყა. ეს რომ გაიგო დოლიძემ, დღეობიდან დაბრუნებულ კეკელიძეს გზაში დახვდა და მოკლა. მის თანხლებს მცველებს კი დაუყვირა, წადითო, მომშორდითო. ხელისუფლებას რომ ისი ეშინოდა, ამაზე ერთი ფაქტი მეტყველებს. ერთხელ ამაღლების მამასახლის გაიგო, რომ სიმონა საკუთარ სახლში დაბრუნებულა. წამოიყვანა სტრაჟნიკები და მიადგა ჭიშკარს. სიმონამ ისინი დაინახა, გადმოიღო თოფი და ფანჯრიდან მამასახლის დაუმიზნა, მაგრამ შემდეგ სროლა გადაიფიქრა. სოფელს დააწიოკებენა. მამასახლიმდაც ვერ გაბედა ეზოში შესვლა, მხოლოდ სიმონას დედას დაუძახა. სიმონას გადაესი, თავს გაუფრთხდეს, თავს ნუ მომაკლიებსო და ამ სიტყვებით დატოვა იქაურობა. მამასახლისი სიმხდალეზე სიმონა დოლიძემ თურმე მთელი დღე იცინდა. აი, დღეისათვის ეს სულ ეს იყო, ამა მომავალ შეხვედრამდე.